ერთი ამ ვიდეოს უყურეთ მეგობრებო. ამ ქოჩორას უყურეთ ერთი ეს რევს ლაპარაკობს. ეს ვისასწავლის ჭკუას. ეს ადამიანი რომელიც ქვეყანას მართავს, რომელსაც ქვია საქართველო და ქართველი ერი, რომელიც ჩვენი სახელით გამოდის და მსოფლიოს ელაპარაკება. ეს ნახეთ ვისასწავლის ჭკუას. რომელიც ქვია სიტყვა ქართველი და საქართველო. აი ამ დროშის მატარებელი ვართ ქართველები და გამოდის და ჩვენზე რევს ლაპარაკობს. რევოლუციის მოწყობა და პროპაგანდის გაკეთებაო. უყურეთ ერთი ამ ვიდეოს, ეს ქოჩორა რას ლაპარაკობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ნედის ხაზით, ამ ფონდის ხაზით ძალიან მძიმე აქტივობები ფინანსდებოდა ჩვენს ქვეყანაში. ეს იყო ანტისახელმწიფოებრივი ქმედებები. შესაბამისად, რაც ნაკლები იქნება ამ მიმართულებით წამოსული დაფინანსება, მით უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი სახელმწიფოსთვის არ შეიძლება ქვეყნის გარედან ფინანსდებოდეს, მაგალითად რევოლუციური ქმედებები, პროპაგანდა, გარკვეული მიმართულებით. ნახეთ ხო მეგობრებო. ეს ვის ასწავლის ჭკუას ეს ქოჩერად, ვაიმე ვის ყავს ხელში ვარ. ღმერთო ვის ხელში ვარ, ვინ მართავს ქვეყანას. ეს კაკებეშნიკის შვილი, ამისი მამა კაკებეშნიკი იყო. ერთი უყურეთ ახლა ამ ვიდეოს. იმედი მთელ სიმართლეს არ გიჩვენებთ. ეს არის, რასაც თქვენ ხედავთ იმედის ეთერში. როგორ ჩავიდა ირაკლი კობახიძე ირანში ვიზიტზე. მაგრამ რაც არ ჩანს არის ის, რომ ირაკლი კობახიძე დგას იმ კაცის გვერდით, ვინც გასულ წელს ასობით მშვიდობიანი მოქალაქის მკვლელობას ზეიმობდა. ის ის წინა რიგში, სადაც წყვიან ჩვენს ძველ მეგობარს და პარტნიორს და ყვირიან სიკვდილი ისრაელს. ღმერთო. ხომ ხედავთ, იმედი მთელ სიმართლეს არ გიჩვენებთ. უყურეთ. ნახეთ მეგობრებო. ირანში ჩავიდა და ნომერ პირველი ტერორისტის იასიმ ხანინის გვერდზე დადგა, რომელიც იასიმ ხანინი ებრძვის აი ამ ერს დედაბუდიანად, ბავშვებიანად, რომელსაც კლავს ადამიანი გამოდის დღეს და იძახის საქართველოში პროპაგანდას და რევოლუციის მოწყობაზე. ხალხო, ვის ხელში ვარ? კაცი, რომელიც ტერორისტის გვერდზე დგას და ირანში ყვირიან სიკვდილი ისრაელსო. საქართველოს პირველი პირი, რომელსაც საქართველოს და ისრაელს ხელშეკრულება დადებული ეკონომიკურად ყველანაირად გამოდის და თავს გუჭრის და მე ქართველებს როგორ მოგვექცევიან ისრაელში. მე პირადად ბოდიში ვიხდი ისრაელის ერის წინაშე, აი ამ ქოჩორა, აი ამ პაჩარას გულისთვის და ერთს ვიტყვი რა, იასიმ ხანინი კი არა, თუ გინდა ბინ ლადენის გვერდზე დაჯექი, ისედაც რომ მოგიწევს მოვა დრო, ირაკლი კობახიძე, თვალი გაახილე, ვის გვერდზე იყავი და ვის რას ასწავლი. 1500 ადამიანი დახოცეს. 230-ზე, 250-ზე მეტი ტყვეთ წაიყვანეს და დღემდე ხალხი სახლებში არ დაბრუნებულად 500 დღე მკვდარი ორი პატარა ბავშვი ყავდათ, ერთი 6-9 თვის, მეორე 4 წლის გაგუდეს, დედა დააკვდეს. იმის გულისთვის პროსტო ებრაელები იყვნენ და შენ გამოდიხარ და ამის გვერდზე დგახარ და ჩვენ სახელმწიფოს ქართველებს ჭკუას გვარი გებ, შენი ჭკუის დასარგებელი ჩვენ ქართველებს რა გვჭირს. უბრალოდ სირცხვილია. შენ ხარ საქართველოს მეთაური და მე ქართველი ვიხდი ისრაელის ერის წინაშე დიდ ბოდიშს. აი ამ ადამიანის აქცენტიდან გამომდინარე, რომ ეს არის ქართველი, რას იცავ, ნათქვამია, დამპალია თუ ძია მაინც ჩვენი, აიმიტომ რომ ქართველია. ფუ ირაკლი კობახიძე, უნამოსო ხარ და ნაბიჭვარი, მეტი არაფერი. დაიჯები შენ მოვა დრო, წინა ხელისუფლებასაც ეგრე გონა, მაგრამ ყველა გადახედე, ვინცად როგორ არის. სიმართლეს და სამართალს ვერსად ვერ გაექცევი. იმდენი ცუდი ამოგიტვიტივდება ირაკლი კობახიძე, ბიძინა ივანიშვილი უკან დახრჩება, ვერაფერს უგში ბიძინა ივანიშვილი მილიარდელია, დააჯდება და წავა. შენსაც წახვალ, შეკაკებეშნიკიშვილო. აიცადე მოვადრო, შენ ნაბიჭვარო. პროსტო აი როგორ მართავ სახელმწიფოს. გამოდიხარ და ერს ყვირიალ სიკვდილი ამერსო და შენ კიდე ზიხარ და ხმას არიღებ. ფუ შენ
ისრაელის ელს გაუმარჯოს. ამ ისრაელ ხაი დიდი ბოდიში